ამ ნახატს ქვია ღვინო დუდუკი ქალები, ქართულად რო ვთარგმნოთ და მართლა ესე ქვია ღვინო, ქალები და სიმღერა. ზუსტად სიტყვა-სიტყვით რო ითარგმნოს. ეს იყო როგორც ჩანს იმდროინდელ ევროპაში ჩვეულებრივი გამოთქმა. ქართული არ არის, უბრალოდ ჩვენ ჩემი სისხლ ხორცზე ძალიან. აი როგორც ჩანს, არც ავსტრიელებს არ სძულდათ ქეიფი და დროს ტარება. ეხლა მე ვფიქრობ, უკვე დრო აღარა აქვთ, იცი, მუშაობენ და ვერც იმდენი შეხვედრების დრო აქვთ და რაღაც უსაქმურობის დრო, თორე ამათ ეწყარებიათ. კი, ცუგა და ბავშვს ჩაეძინა დედიკოს და დედა ქეიფობს. იქ ვიღაცა რომ მამა ქეიფობს. ხო, დედაც იქ, აი ის ქალი ეხლა გიტარაზე უკრავს. ხო, სხვათა შორის ვენური ჭიქები უჭირავთ. სახლში მაქვს ვენური ჭიქა და დავლევთ ღვინოს აი დღეს ან ხვალ აი როცა გვინდა ქართული ღვინო დავლევთ ვენური ჭიქით. ეს არის ავსტრიული ვენური ჭიქა. ამათ ხომ ახლა ვენაში ღვინის კულტურა აქვს და სპეციალური ჭიქა აქვს. და შეხედე ეხლა ეს ვენური ჭიქა რო უჭირავს თამადას და აი როგორ აქვს ხელი აწეული, აშკარად სიტყვით გამოდის ჩვეულებრივ ავსტრიელი თამადა. ავსტრიელი თამადა. კარგად ჩაბუჟბუჟებულიც. კი, კი, კარგად არის ყველა.